შეუპოვრობა, სიმამაცე, გამარჯვებისკენ მუდმივი სწრაფვა. ჭადრაკის ამ ფიგურებმა ნონა გაფრინდაშვილის მტკიცე ხასიათი და ცხოვრების 85 წელი ასახა. მე ისეთი ცხოვრება მქონდა, ხანგრძლივი სპორტული ცხოვრება, რომ ჩემთვის ყველა სასიამოვნო პროცესი იყო იმ სამყაროში ყოფნა, რომელმაც სამყარო მე გამხადა ნონა გაფრინდაშვილი. სიცოცხლის ბოლომდე მე ამას გავაკეთებ. იუბილეზე ნონა გაფრინდაშვილისთვის, რომლისთვის ჭადრაკი არსია ცხოვრების, ამაზე კარგი საჩუქარი რა შეიძლება ყოფილიყო. ეს არის ქალბატონი ნონას 85 წლის იუბილესთან დაკავშირებით შექმნილი ჭადრაკი. ეს ჭადრაკი უნდა ყოფილიყო სათამაშოც და საკოლექციოც ერთდროულად. მე ამას იმიტომ ვამბობ, რომ საკოლექციო ჭადრაკი თამაში ცოტა თვალზღილის და გადასაყვანა ფიგურების ძალიან მძიმეა ხოლმე როგორც წესი. ამ ჭადრაკის ამ კუთხით ჩვენ რაც ჩანაფიქრი ქონდა, მართლა კარგად გამოგვივიდა. მისი პირადი მუზეუმის ასე დავარქვენდი დათვალიერების შემდეგ ბევრი ინსპირაცია მოვიდა და ჩვენმა დიზაინერებმა მეფეს და დედოფლის გვირგვინებში გამოიყენეს ის საჩუქრები, ის ჯილდოები, რომლებიც ქალბატონს თავისი ცხოვრების განმავლობაში აქვს და თავისი კარიერის განმავლობაში აქვს მიღებული. თვითონ ჭადრაკის ფიგურებიც გამსჭვალულია ქალბატონი ნონას ხასიათით, ყველა დეტალი, წვრილმანი დეტალიც კი ისეთი დამუშავებულია, რომ გინდა რომ უყურო და ათვალიერო მუდმივად. საიუბილეო კოლექცია თავად ნონა გაფრინდაშვილის ჩართულობით შეიქმნა. მოოქროვილი და მოვერცხლილი თითბერის ფიგურები დამთვალიერებელმა თავად მოსინჯა. შემდეგ იყო თანამშრომლობის სიმბოლური მემორანდუმი და ამხანაგური შეხვედრა. 85 წლის იუბილე არ არის პატარა ასაკი. მთავარია იყოს ჯანმრთელად. და როცა ჯანმრთელობას თან ახლავს ლამაზი ისტორიები, როცა ახლავს წარმატება, როცა ახლავს რაღაც ახალ-ახალი წამოწყებები, ეს ბევრად უფრო, რა თქმა უნდა, სასიამოვნოა და დღეს ესეთი დღე იყო ჩვენთვის. ნონა გაფრინდაშვილი არის ადამიანი, რომელმაც არა მხოლოდ ჭადრაკის ისტორია, არამედ საქართველოს ისტორიაც შეცვალა და ჩემთვის როგორც ემიგრაციაში მცხოვრები ჟურნალისტისთვის ასეთი ადამიანების არსებობა საქართველოს ისტორიაში არის უდიდესი რამ, რადგან არიან დიდი ქართველები, რომელთა მხოლოდ სახელის თქმაც საკმარისია უცხოეთში, რომ მიხვდნენ რა ქვეყნიდან ხარ და რა ქვეყნის წარმომადგენელი ხარ და მე უღრმესი მადლობა მინდა გადავუხადო ქალბატონ ნონას ასეთი ცხოვრებისთვის, რა ცხოვრებითაც იცხოვრა და დღემდე არის და იქნება დარწმუნებული ვარ თაობებისთვის მაგალითი. ახალი ჭადრაკი ზარაფხანასთან კოლაბორაციით შეიქმნა ნონა გაფრინდაშვილის უდიდესი ჩართულობით და ჩემი აზრით ეს უდიდესი მონაგარია ქართული ხალხისთვის და მადლიერების გამოხატულება და მისი სიყვარულის ქართული ხალხის მიმართ. რჩევები ჭადრაკის დედოფლისგან ახალგაზრდა თაობამაც მიიღო. როგორც აღმოჩნდა, საიუბილეო ჭადრაკი ყველასთვისაა. იმ სიყვარულის სიმბოლოდ, რომელიც ქართველებსა და ჭადრაკის დედოფალს შორის შედგა. ეს ლიმიტირებული გამოცემა არ იქნება, ეს როგორც ქალბატონი ნონას და ზარაფხანას სახელი, ესე ვთქვათ, მრავალი წელი იქნება და გადაეცემა შთამომავლობას, ასე არ ექნება სასრული ამ ჭადრაკის გამოშვებას, გადაუწყვიტეთ, რომ ლიმიტირებული არ ყოფილიყო, თვითონ სახელშივე ჩაგვედო ის, რომ ამ ჭადრაკმა უნდა იცოცხლოს და იარსებოს დიდი ხანი. ეძღვნება თითოეულ ქართველს და თითოეულ ჭადრაკის მოყვარულს. თავარი სათქმელი იყო და იქნება. რა მოგცათ სპორტმა, რო გვეკითხებოდა, ყველანი მეუნებოდი და მეც ხალხის სიყვარული მეთქი და ის დღემდე გრძელდება.